Кандидатის სტატუსის მიღებისთვის საქართველოს არაერთი გამოწვევა აქვს, დრო კი ცოტა რჩება. Ევროპული საბჭოს პრეზიდენტის შარმიშერისა და სალომე ზურაბიშვილის შეხვედრის შემდეგ საბჭომ ოფიციალური განცხადება გაავრცელა და ის მთავარი საკითხები ჩამოწერა, რაც საქართველოს ჯერ კიდევ გადასაწყვეტი აქვს. Მათ შორისაა მედია თავისუფლება, სასამართლო რეფორმა, დეოლიგარქიზაცია, დეპოლარიზაცია და სამოქალაქო საზოგადოების წინააღმდეგ ხელისუფლების ბრძოლა. Саломе Зурабишвилис комментарий Европис дедакалакидан არ გაუკეთებია და მხოლოდ ადმინისტრაციის განცხადებით შემოიფარგლა. Медиа თავისუფლებაზე მინიშნებით კი რა მოლოდინი აქვს ევროკავშირის პრეზიდენტ Саломе Зурабишвилисგან ევროპული საბჭოს განცხადებაში კარგად იკითხება. Президентებმა განიხილეს საქართველოს მიერ რეფორმების განხორციელების საკითხში დარჩენილი გამოწვევები და 12 პრიორიტეტი. Президентმა მიშელმა ხაზგასმით აღნიშნა, რომ საჭიროა მეტი პროგრესი მართლმსაჯულების რეფორმასთან, მედიის თავისუფლებებთან, სამოქალაქო საზოგადოებასთან, დეოლიგარქიზაციასთან და დეპოლარიზაციასთან დაკავშირებულ საკითხებში. რიგი სიღრმისეული სტრუქტურული რეფორმებისთვის საჭირო იყო პარლამენტში სრული უმრავლესობის მხარდაჭერა. ეს კიდევ უფრო მნიშვნელოვანს ხდის ინკლუზიურობისა და ინტერპარტიული თანამშრომლობის აუცილებლობას. Президентმა მიშელმა მაღალი შეფასება მისცა საქართველოს პრეზიდენტის როლს ევროპულ გზაზე, საქართველოს წინსვლისა და მრავალპარტიული განხეთქილების დაძლევაში. Მიუხედავად იმისა, რომ სტრატეგიული პარტნიორები სალომე ზურაბიშვილს ხან პირდაპირ, ხან კიდევ დიპლომატიური ტექსტებით მიანიშნებენ, რომ მის ხელთარსებული კონსტიტუციური ბერკეტი გამოიყენოს და პოლიტპატიმარი ნიკა გვარამია შეიწყალოს, ის ევროპარლამენტში სიტყვით ისე გამოვა, რომ რას აპირებს მთავარი არხის გენერალურ დირექტორთან დაკავშირებით არაფერი უთქვამს. Სამაგიეროდ ბიძინა ივანიშვილის გუნდი არაკლებს მას თბილისიდან ბულინგს და მუქარას, რომ ნიკა გვარამიას შეწყალება არ გაბედოს. ოცნებიდან დღეს განსაკუთრებით გამოირჩეოდა მართველი პარტიის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე. როდესაც კონკრეტული ადამიანი შენ გეძახის რეზიდენტს და მე აღარ მინდა გავიმეორო რას გეძახის, ამის მერე თუ კიდევ ვფიქრობ ასეთი პიროვნების შეწყალებაზე, მაშინ ადასტურებ, რომ ეს გამონათქვამი ყოფილა სწორი. ანუ რასაც ეძახდა გვარამია ზურაბიშვილს, გამოდის, რომ ის ყოფილა მართალი და ეს ყოფილა სწორი. თუ ის დათანხმდება ამ პიროვნების შეწყალებას, თუ ეს არის Саломе Зурабишвилис გადასაწყვეტი. Саломе Зурабишвили ევროკავშირის ყველა წარმომადგენლობითი სტრუქტურის პირველ პირთან მოლაპარაკებებს მართავს იმ დროს, როდესაც ევროკავშირის 27-ვე წევრი ქვეყანა ივანიშვილის ხელისუფლებას დემარშს უცხადებს. წვავე დიპლომატიური პროტესტის მიზეზი ოკუპანტ ქვეყანასთან ორმხრივი ავიამიმოსვლის აღდგენა და მტერთან ფარული გარიგებებია. საქართველოს საგარეო პოლიტიკური კურსის დაუფარავი ცვლილება და კრემლის ვექტორისკენ შებრუნება დღეს პარლამენტის სესიაზე დებატების მთავარი თემა იყო. სხდომა ნაციონალური მოძრაობის დემონსტრაციული პოლიტიკური ჟესტით, საქართველო ევროკავშირის დროშების გადმოფენით დაიწყო, რასაც ოცნების პარლამენტის თავმჯდომარის მწვავე რეაქცია მოჰყვა. სკოჩით რომ აწერებ დროშებს, ეს აჩვენებს თქვენ დამოკიდებულებას დროშების მიმართ საერთოდ. იქნება ეს საქართველოს დროშა თუ ევროკავშირის დროშა, რომ ეს არის აბსოლუტური ფარისეულობა და სინამდვილეში თქვენ დროშას კი არ ცნობთ. ბატონო, ესაა ჩვეულებრივი კერპთაყვანისმცემლობა, რითაც ხართ დაკავებული. Შემდეგ იყო გინება და შეურაცხყოფელი ეპიტეტები. სიტყვიერი დაპირისპირება დარბაში მას შემდეგ დაიწყო, რაც სტრატეგია აღმაშენებლის წევრმა პაატა მანჯგალაძემ ოცნება ღალატში დაადანაშაულა და კრემლთან გარიგებაში ამხილა. თქვენი ფარისეული დედაბატია. რუსულ საქმეზე ყوار კიდე შეგინება. კი ბატონო, მე რამდენიმე ჩხუბზე დაგიდასმული, რამდენიმე ჩხუბზე დაგიდასმული, რომ მისი შეიძლება და ბულინგი და ევროკავშირის ელჩების დემარშის გამო ოცნების ყველა წევრმა დღეს სტრატეგიულ პარტნიორებზე თავდასხმა გააგრძელა და რუსეთთან ფრენების აღდგენისთვის თავსიმართლებდა. ოპოზიცია კი განმარტებებს ითხოვს გასაჯაროვდეს იმ პირთავინაობა, ვინც პუტინის რეჟიმთან საზოგადოების ზურგს უკან ფარულ მოლაპარაკებებს აწარმოებს. ჩვენი პარტნიორები ამტკიცებდნენ, რომ ისინი არ ეთხოვდნენ სანქციების დაწესებას, თუმცა ახლა ვიხილეთ განსხვავებული მიდგომა. ჩვენი პოზიცია რჩება, რა თქმა უნდა, უცვლელი სანქციებთან დაკავშირებით. ჩვენ არ უწესებთ სანქციებს რუსეთის ფედერაციას, რასაც ისევ და ისევ აქვს ორი ძირითადი მიზეზი. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, სანქციების დაწესება იქნებოდა ესკალაციისგან გადადგმული სერიოზული ნაბიჯი. ვლადიმერ პუტინმა პირადად დაადასტურა, რომ საქართველოს ხელისუფლება ქართველი ხალხის ზურგს უკან მოღალატეობრივად, მალულად
აწარმოებდა მოლაპარაკებებს რუსეთის ფედერაციასთან. ვინ არის ეს პირი, ან პირთა წრე, ვინც ქართველი ხალხის ზურგს უკან აწარმოებს მოლაპარაკებებს მტერთან? ევროკავშირის ელჩების მოთხოვნები ნამდვილად არ ემსახურება ევროკავშირის მიმართ ქართველი ხალხის ნდობის გამტკიცებას და ერთადერთი, რასაც იწვევს, პოლიტიკურ სპექტრში პოლარიზაციის გაღრმავება. უკრაინაში რუსეთის ომის ფონზე 2.5% გაიზარდა ევროკავშირის ბრუნვა, სავაჭრო ბრუნვა რუსეთთან. ევროკავშირი ყოველ 4 დღეში უფრო მეტს ვაჭრობს რუსეთთან, ვიდრე საქართველო მთელი წლის განმავლობაში. რას ქვია სიტყვა რევოლუციის მეშინია? ამა დამოუკიდებლობაზე რო იქნება ლაპარაკი, თქვენმა მზემ მანდ გაგაჩერებთ ზუსტად. სუბარ, რა გამოტვინებული ციხავით იმ წლებში ის გამოტვინებული დარჩით? ქვეყნის სიყვარული რო არ გეცოდინება, შენთან არაფერ საქმე არ მაქვს. მე აქ ზოგიერთების მიკვისტორემ, შენი არაფერი არ მიკვის, ერთში ქაში ყველაფერს გაგაკეთებინებენ. ევროკავშირის დემარშისა და ოცნების საგარეო პოლიტიკური ვექტორის შეცვლის ფონზე სალომე ზურაბიშვილი ხვალ ევროპარლამენტის წინაშე სიტყვით გამოვა. თბილისის დროით 3:05 საათზე საქართველოს პრეზიდენტს 13 წლიანი პაუზის შემდეგ ევროპარლამენტისთვის სიტყვით მიმართვის შესაძლებლობა პირველად აქვს.